Olaf Scholz și da Frank Walter Steinmeier. Cucana și mim din are moulenebs, toalsva devneb da gidasturebs chem spate visemas. Germaniis kancleri da prezidenti Sakartvelos premier-ministrs maspindloben. Germania mkhars ujers chveni kveqnis evropul perspektivas, martveli guli chveni khelsklebaris, motsodebuli motiveriburi rom. Quella is 12 rekomendatsia romelis ganisazura evropuli sapchos mier iknas shesrulebuli. Berlini განცხადებები პირისპირ შეხვედრის შემდეგ. ევროკავშირი ყველაფერს აკეთებს, რათა საქართველოს მხარი დაუჭიროს იმ კრიტერიუმების შესრულებაში, რომელიც აუცილებელია გაწევრიანებისთვის. ვასილაშვილი დოროყაშვილი, რა ფაქტები დევს ყოფილი ცოლქმრის საქმეში? Იძალა და თუ არა პირველმა ჩოგანმა ჩოგნის ჩანთით. Ხება ჩაგნებით სავსე ჩანთის მოქნევის ვიდეო. Არსად არ ჩანს რაც მიქნეული და არც გაქნეული და არც მოქნეული. Ქალის 4 საათიანი ჩვენება და მამაკაცის 4 საათიანი დისტანციური დუმილი. Წერი წავიდა, გაიქცა. უკრაინელი ხალხის ოკუპაცია ნამდვილად შეუძლებელია. ვოლოდიმირ ზელენსკი იზუმში, ოლენა ზელენსკა სტრასბურგში. Europa Putin-tan datmobaze arzava. Romeli kveqnebis gareshe ver ikneba Evrokavshiris srulqopili. Me minda vutkha dasavlet Balkanelebs, Ukrainas, Moldovas, Sakartvelos. Minda itsodet, tken chveni ojakhis natsili khart. Tkveni momavali chvens gaertianebashia. Evrokavshiris srulqopili ver ikneba tkvens gareshe. Akhali mesidji Evroparlamentidan. Etershia kurieri 9 saatze. Natia Lazashviltan ertat. Conocurat curier 9 საათზე დღეს 14 სექტემბერია გიყვები დღის მთავარ თემებს და მოვლენებს საღამომშვიდობისა. Შტაინმაიერი ოლაფ შოლცი ერთ დღეში ორი პირისპირ შეხვედრა გერმანიის ფედერაციის ორ მთავარ პოლიტიკურ ფიგურასთან. ირაკლი ღარიბაშვილი ბერლინშია. პრეზიდენტთან შეხვედრის შემდეგ საქართველოს პრემიერის ესკორტი ფედერალურ კანცელარიასთან გაჩერდა, სადაც დახურულ კარს მიღმა პირისპირ შეხვედრა უკვე კანცლერთან გაიმართა. ცოტა ხნის წინ კი დასრულდა შოლცის და ღარიბაშვილის პრესკონფერენცია, სადაც მთავარი კითხვები საქართველოს ევროპულ მომავალს ეხებოდა. გერმანია, რომელიც წლების განმავლობაში ფრთხილი იყო საქართველოს ნატოსა და ევროკავშირში გაწევრიანების მიმართულებით და რამდენჯერმე დაამუხრუჭა კიდეც, ეს პროცესი დღეს ღია დაცხადებს, რომ ქვეყანას ევროპაში მიმავალ გზაზე დაეხმარება. თავის მხრივ, საქართველოს პრემიერ-მინისტრი ბერლინში აცხადებს, რომ ევროპული პერსპექტივა და ევროპული გზა ქართველი ხალხის არჩევანია. მთავარი თემები: რუსეთის აგრესია უკრაინაში, ევროკავშირის რეკომენდაციების შესრულება, ენერგეტიკული თანამშრომლობა. რა ახალი პოლიტიკური სიგნალებია გერმანიიდან? ბერლინს ვთავთ პირდაპირ ეთერში თამარ ნუცუბიძე გვიყვება ვიზიტისა და პრესკონფერენციაზე გაკეთებული განცხადებების შესახებ. თამარ. Germania სიამოვნებით დაგეხმარება თქვენს ევრო ინტეგრაციის გზაზე და იმ 12 პრიორიტეტის შესრულების გზაზე, რაც ახლა ქვეყანამ უნდა შეასრულოს. აი ეს სიტყვები თქვა დღეს გერმანიის კანცლერმა ოლაფ შოლცმა ბრიფინგზე, რომელიც გაიმართა მას შემდეგ, რაც მას პირისპირ შეხვედრა ჰქონდა საქართველოს პრემიერ-მინისტრთან ირაკლი ღარიბაშვილთან, ხოლო შემდეგ უკვე ორი ქვეყნის დელეგაციამ გაფართოებულ ფორმატში გამართეს მოლაპარაკებები. Olaf Scholz-მა აღნიშნა, რომ გერმანია მხარს უჭერს საქართველოს ევროინტეგრაციას და ასევე თქვა, რომ სწორედ აი ამ გზაზე და 12 პრიორიტეტის შესრულების გზაზე უნდა იყოს ერთობლივი ეროვნული ძალისხმევა. ის ამბობს და პოზიტიურად აფასებს საქართველოს მხარდაჭერას სხვადასხვა რეზოლუციებზე უკრაინის მხარდასაჭერად და აგრეთვე კანცლერმა აღნიშნა, რომ სხვა თემების პარალელურად ერთ-ერთი მნიშვნელოვანი საკითხი, რაც დახურულ კარს მიღმა განიხილეს, იყო ენერგეტიკული საკითხები და მან თქვა, რომ რეგიონში ახლა საჭირო არის ენერგო უსაფრთხოება და საქართველოს ამ მხრივ არის ძალიან მნიშვნელოვანი. რაც ეხება საქართველოს პრემიერ-მინისტრ ირაკლი ღარიბაშვილმა, თავის მხრივ მადლობა გადაუხადა თავად კანცლერს და ასევე მთელ ქვეყანას, გერმანიას და თქვა, რომ გერმანია ეხმარება დემოკრატიას საქართველოში და აძლიერებს დემოკრატიას, ასევე ქვეყანა ფინანსურად, ეკონომიკურად და მხარდაჭერის პოლიტიკურათაც ეხმარება ჩვენ ქვეყანას, რისთვისაც მადლობა გადაუხადა. თქვა, რომ საქართველო არის პირველი ქვეყანა სწორედ რუსეთის აგრესიის და ასევე აღნიშნა, რომ დღემდე ჩვენი ქვეყანა არის ოკუპირებული სწორედ რუსეთის ფედერაციის მიერ. კიდევ ერთხელ თქვა, რომ ჩვენი ქვეყანა მხარს უჭერს უკრაინას. ასევე პრემიერ-მინისტრმა ისაუბრა, რა თქმა უნდა, ჩვენს ევროინტეგრაციაზე. თქვა, რომ ისტორიული გადაწყვეტილება იქნა მიღებული და ახლა საქართველო
ხოლო აქვს ევროპული პერსპექტივა და აღნიშნა რომ თავრობა არის მოტივირებული და ძალისხმევას არ დაიშურებს იმისთვის რომ 12 პრიორიტეტი შესრულდეს და ქვეყანა მიიღოს კანდიდატის სტატუსი. Საქართველო ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანი პარტნიორია პოლიტიკის განვითარების კუთხით. Რუსეთის აგრესია უკრაინაზე არის ამ წლის მთავარი მოვლენა. Გერმანია უკრაინას გვერდში უდგას. ეხმარება მას სამხედრო, პოლიტიკური, ჰუმანიტარული და ეკონომიკური კუთხით. Საქართველოს თავად აქვს რუსული აგრესიის გამოცდილება. ეს იყო 2008 წლის სამწუხარო გამოცდილება, როდესაც რუსეთი თავს დაესხა ქვეყანას და მას შემდეგ საქართველოს ტერიტორიების ნაწილი რუსული ოკუპაციის ქვეშ რჩება. გერმანიის ფედერალური მთავრობა ურყევად მხარს უჭერს საქართველოს ტერიტორიულ მთლიანობას და სუვერენიტეტს. Კარგია, რომ საქართველომ მხარი დაუჭირა გაეროს რეზოლუციას, რომელიც გმობს რუსეთის აგრესიას. ასევე საქართველომ გამოაცხადა, რომ ხელს შეუშლის რუსული სანქციების ყველანაირ გვერდისავლას. ჩვენთვის მნიშვნელოვანია ენერგეტიკული თანამშრომლობა საქართველოსთან. წელს ფედერალურმა მთავრობამ ამ მიზნით და საქართველოს ენერგეტიკული უსაფრთხოებისთვის გამოყო სახსრები. ევროკავშირის საბჭოში წელს შევთანხმდით იმაზეც, რომ საქართველოს მიუეცით ევროპული პერსპექტივა. Მე მინდა, რომ საქართველო გავამხნევო ამ კუთხით. Საჭიროა ქვეყანამ შესაბამისი რეფორმები განახორციელოს. ევროკომისიის რეკომენდაციები ამ გზაზე მნიშვნელოვანია. ჩვენთვის ცნობილია, რომ ამ ყველაფერს ერთიანი ეროვნული თანხმობა სჭირდება. ყველა პოლიტიკური ძალის ნება. Მინდა დაგარწმუნოთ, რომ გერმანია ამ საკითხში საქართველოს დაეხმარება. ჩვენ სიამოვნები დაგიჭერთ მხარს ევროპისკენ მიმავალ გზაზე. დიდი პატივია ჩვენთვის და მოხარულა, რომ იყოფები ბერლინში. Მე მინდა პირველ რიგში მადლობა მოგახსენოთ მოწვევისთვის და გულადურითადი მასმედლობისთვის. გერმანია ჩვენთვის არის ძალიან მნიშვნელოვანი ქვეყანა. ქვეყანა, რომელმაც ბოლო 20 წლის განმავლობაში ძალიან ბევრი დახმარება აღმოუჩინა საქართველოს ჩვენს ქვეყანას. გერმანია მხარს უჭერს ჩვენი ქვეყნის ტერიტორიულ მთლიანობას, სუვერენიტეტს, აძლიერებს ქართულ დემოკრატიას და მილიარდ 300 მილიონ ევროზე მეტი აქვს ბოლო წლების განმავლობაში გაწეული დახმარების სახით საქართველოსთვის. ამას ჩვენ ძალიან ვაფასებთ. Ქართული ხალხი არის მადლიერი და ჩვენ ვართ დაინტერესებული კიდევ უფრო გავაძლიერო ჩვენი ორმხრივი ურთიერთობები. როგორც თქვენ აღნიშნეთ, ბატონო კანცლერო, ჩვენ მიმყოფები ძალიან საკმაოდ რთულ, ასე ვთქვათ, ვითარებაში. რთული დრო გვაქვს დღეს არა მხოლოდ რეგიონში, არა მთელს ევროპაში, მთელ მსოფლიოში, ვინაიდან რუსეთის გაუმართლებელი აგრესიის და ფართომასშტაბიანი ომის შემდეგ უკრაინაში სიტუაცია რადიკალურად შეიცვალა, მათ შორის ჩვენს რეგიონშიც. მაგრამ როგორც აღნიშნეთ თქვენ, საქართველო იყო პირველი, რომელმაც გამოსადა ასეთი ომი 2008 წელს. და მას შემდეგ მოგესალმებათ, რომ ჩვენი ქვეყნის მნიშვნელოვანი ნაწილი, 20% ტერიტორიის, არის ოკუპირებული. რუსეთი აგრძელებს ჩვენი ქვეყნის ტერიტორიის ოკუპაციას, მას შემდეგ ჩვენ გვიწევს ძალიან ბევრი პროვოკაციების თავიდან აცილება, პროცესის მართვა, რომელიც უკავშირდება ბორდერიზაციას და სხვა ძალიან ბევრ პრობლემას. მე ასევე მინდა ვთქვა, რომ ჩვენ მაქსიმალურ მხარდაჭერას აღმოუჩინეთ უკრაინას. Ჩვენ ვართ სოლიდარულები მათ მიმართ. გავაგზავნეთ 1000 ტონაზე მეტი ჰუმანიტარული ტვირთი. როგორც თქვენ აღნიშნეთ, ჩვენ მხარი დაუჭირეთ ძალიან ბევრ რეზოლუციას, განცხადებას, მხარდაჭერის განცხადებას უკრაინის მიმართ და ვაკეთებთ მაქსიმუმს, რაც შეგვიძლია ჩვენი შესაძლებლობის პარალელში. ასევე მინდა ვთქვა, რომ ჩვენ ძალიან მნიშვნელოვანი ისტორიული ეტაპის მომსწრენი ვართ, ვინაიდან ჩვენ სულ რაღაც რამდენიმე თვის წინ ჩვენ ქვეყანა მიიღო ევროპული პერსპექტივა, რომელზეც რამდენიმე თვის წინ უბრალოდ ვერ ვიოცნებებდით, ვინაიდან სიტუაცია შეიცვალა, რადიკალურად შეიცვალა მას შემდეგ, რაც უკრაინაში დაიწყო ომი. და მე მინდა აქვეგისაგებ შემთხვევით და მადლობა გადავუხადო პირადად ბატონ კანცლერს. თქვენ რამდენიმე დღის წინ ხმამაღალ განაცხადებს ხარდაჭერა გამოუცხადეთ ჩვენს ქვეყანას, საქართველოს, ჩვენი ქვეყნის ევროპულ პერსპექტივას, მოლდოვასა და უკრაინასთან ერთად. მე მინდა გითხრათ, რომ პატრონ კანცლერო, ჩვენ ვისაუბრეთ ამ ისტაუბაზე და კიდევ ერთხელ მინდა საჯაროდ დაუდასტურო ჩვენი მართველი გუნდი, ჩვენი ხელისუფლება არის აბსოლუტურად მოწოდებული, მოტივირებული, რომ ყველა ეს 12 რეკომენდაცია, რომელიც განისაზღვრა ევროპული საბჭოს მიერ, იქნას შესრულებული ზედმიწევნით, სრულყოფილი ჩვენი თავრობის მხრიდან. მე ასევე მინდა გითხრათ, რომ ამ ისტაუბაზე პატრონ კანცლერს მიმოწოდა ინფორმაცია, ჩვენ კარი გაუღეთ ყველა ოპოზიციურ პარტიას, ყველა აქტორს ქართული პოლიტიკისა, რომ მათაც მიიღონ მონაწილეობა ამ პროცესში, ვინაიდან თავრობას, ხელისუფლებას დაჭირდება, რა თქმა უნდა, ყველა შართულობა, მათ შორის ოპოზიციის და სამოქალაქო საზოგადოების. ბატონო კანცლერო, რომ საქართველო არის გერმანიის სანდო პარტნიორი, რომელიც ხელს უწყობს ევროპული ფასეულობების დამკვიდრებას,
თავისი წვლილი შეაქვს უსაფრთხოების და სტაბილურობის უზრუნყოფის მიმართულებით. Კიდევ ერთხელ მინდა მადლობა გადაუხადო ბატონ კანცლერს და ვისაგებ შემთხვევით და მოვიწვიო ბატონი კანცლერი თბილისში. Bunăbriviă, rom, cartul jurnalist, evscan sa cutrebit, gua intereseb, da, canceleri spasuhi, sa cartul o eurointegrația standard, ca și rebitimaze, tu rogorikneba, chartul Germania, oredam gzazera, sa chisem harda cera ekneba, sa cartul o zda, olap șolcma, gnișna rom, sa cartul o politicurim, harda cera aks da ekneba, germanism hridan, mand cu arom, germania sconda, hmamagali, kist, ored, im gadec otile bașirat, zaphus, მიიღო ევროპულმა საბჭომ და საქართველოს მიენიჭა ევრო პერსპექტივა და გარდა ამისა 12 პრიორიტეტის შესრულებისთანავე საქართველოს ასევე ექნება კანდიდატის სტატუსი. კანცლერმა კიდევ ერთხელ თქვა, რომ ახლა ჯერი საქართველოზეა, უნდა გატარდეს რეფორმები და უნდა იყოს შესრულებული საშინაო დავალება. მან კლავაც გაიხსენა გამოსვლა პრაღაში, სადაც აღნიშნა, რომ გერმანია ერთგული რჩება თავისი ვალდებულებების და რომ გერმანია თანახმა ევროპამ კარი გაუღოს საქართველოს, უკრაინას და მოლდოვას და დღესაც გაიმეორა, რომ გერმანია თავის სიტყვას შეასრულებს. თავის მხრივ, სწორედ აი ამ გზაზე გერმანიის მხარდაჭერისთვის კიდევ ერთხელ გადაუხადა მადლობა გერმანიის კანცლერს ირაკლი ღარიბაშვილმა, რომელმაც აღნიშნა, რომ საქართველოში ახლა მიმდინარეობს სწორედ 12 პრიორიტეტზე მუშაობა მათი შესრულებისთვის და პრემიერ-მინისტრმა თქვა, რომ კარი არის ყველასთვის ღია, რომ ეს პროცესი უნდა იყოს ინკლუზიური და მზად არის მართველი გუნდი დიალოგისთვის ყველა პოლიტიკურ აქტორთან. Პირველ რიგში პოლიტიკური მხარდაჭერა გახლავთ მნიშვნელოვანი. ევროკავშირი ყველაფერს აკეთებს იმისთვის, რომ საქართველოს მხარი დაუჭიროს კრიტერიუმების შესრულებაში, რომლებიც აუცილებელია გაწევრიანებისათვის. ეს გახლავთ ყველას ცენტრალური შეხედულება და საბოლოო ჯამში ეს არის კანდიდატი ქვეყნების საქმე, რომ შეასრულონ ეს კრიტერიუმები. მაგრამ ჩვენგან საქართველოს ექნება ყველანაირი მხარდაჭერა იმისათვის, რომ სამართლებრივი და პოლიტიკური ღონისძიებები იქნას განხორციელებული. გარდა ამისა, ლაპარაკია ეკონომიკური განვითარების პერსპექტივებზე. ამ მიმართულებით შესანიშნავი თანამშრომლობა გვაქვს, რომლის კიდევ უფრო მეტად გაღრმავებაა შესაძლებელი. Ბევრი სხვა სფერო არსებობს სამომავლო განვითარებისთვის, ეს გახლავთ მაგალითად ენერგეტიკა, რაზეც დღეს საუბარი ჰქონდა. ჩვენი ხელისუფლება არის თანმიმდევრული იმ საკითხში, რომელიც ეხება ჩვენი ქვეყნის გაწევრიანებას ევროკავშირში. ევროპული პერსპექტივა და ევროპული გზა არის ჩვენი ხალხის არჩევანი. ეს არის გზა და პროცესი, რომელიც არის შეუგზევადი და რომელიც ჩვენმა ხელისუფლებამ ბოლო რამდენიმე წლის განმავლობაში მაქსიმალურად დააჩქარა. იმიტომ შეგახსენოთ, რომ ჩვენ სწორედ ჩვენი ხელისუფლების დროს ჩვენ მოვაწერეთ ხელი ასურების ხელშეკრულებას, თავისუფალ ვაჭრობას, მივიღეთ უვიზო რეჟიმი და ახლა უკვე ამ სიტუაციაში, ამ ისტორიულ დროს იქნა მიღწეული ისტორიული გადაწყვეტილება, რომელიც უკავშირდება ევროპული პერსპექტივის მონიჭებას. რაც შეეხება თქვენს კითხვას, ბატონო, თუ რამდენ ხანში წარმოგვიდგენია გაწევრიანება, რა თქმა უნდა, ეს არ არის დამოკიდებული მხოლოდ სურვილზე, რა თქმა უნდა, ეს არის პროცესი, რომელსაც ჩვენ ყველანი მაქსიმალური პასუხისმგებლობით მივყვებით. ჩვენ გვესმის, რომ ამის დაჩქარებულად შეუძლებელი არის გარკვეულ კრიტერიუმები და რომელიც ჩვენ უნდა შევასრულოთ და ამაში და ჩვენი ქვეყნის მომზადება იმ დღისთვის, როცა ქვეყანა გახდება ევროკავშირის წევრი. ჩვენ გვაქვს კონკრეტული გეგმა, თუ როგორ მოახდინოთ ჩვენი ქვეყნის მოდერნიზაცია, გარდაქმნა, განვითარება, რეფორმების ჩატარება. სწორედ ამას უკავშირდება სწორედ ის 12 რეკომენდაციის შესრულება, რომელიც მოგცეთ საშუალებას, რომ მივიღოთ ევროპული კანდიდატის სტატუსი. შესაბამისად, ჩვენ რა თქმა უნდა გავაკეთეთ მაქსიმუმს იმისთვის, რომ რაც შეიძლება მალე იქნას ეს მიღწეული. გერმანია მხარს უჭერს, ყოველთვის უჭერდა და ახალს დადასტურდა აღნიშნული გაწყვეტილებით ჩვენი ქვეყნის ევროპულ პერსპექტივას და შესაბამისად მე მინდა კიდევ ერთხელ გითხრათ, რომ ჩვენ ძალიან ვაფასებთ ჩვენი მეგობარი სახელმწიფოს გერმანიის მხარდაჭერას აი ამ გზაზე, რომელსაც ეწოდება ევროპული ასე ვთქვათ ინტეგრაციის გზა. რა თქმა უნდა, ჩვენ კარგად გვესმის, რომ ეს არის გზა, რომელიც ჩვენი გასავლელია, მაგრამ ამ გზაზე ჩვენ გვჭირდება პარტნიორების მხარდაჭერა, რომელიც გვაქვს და სახეზეა, რომელიც ახლა ბატონმა კანცლერმა დაადასტურა კიდევ ერთხელ.
საერთობლივ ბრიფინგამდე კი შეგახსენებთ, რომ გაიმართა პირისპირ შეხვედრა გერმანიის კანცლერის ოლაფ შოლცისა და საქართველოს პრემიერ-მინისტრის ირაკლი ღარიბაშვილს შორის. Ამის შემდეგ უკვე ორი ქვეყნის დელეგაციების ჩართულობით იყო გაფართოებულ ფორმატში მოლაპარაკებები. Დღესვე პრემიერ-მინისტრს ასევე ჰქონდა შეხვედრა გერმანიის პრეზიდენტთან. Ამ შეხვედრის შემდეგ თავის ოფიციალურ ტვიტერ გვერდზე ირაკლი ღარიბაშვილმა დაწერა, რომ მოხარულია, რომ ამ ისტორიული ვიზიტის მსვლელობისას ის შეხვდა გერმანიის პრეზიდენტს. ის ამბობს, რომ საქართველო აფასებს გერმანიის მხარდაჭერას ჩვენს ევროინტეგრაციის გზაზე და ირაკლი ღარიბაშვილმა აღნიშნა, რომ ფრანკ ვალტერ შტაინმაიერთან საუბარი შეეხებოდა რეგიონში არსებულ სიტუაციას და გარდა ამისა ორ ქვეყანას შორის ურთიერთობებს. თავის მხრივ კი გერმანიის პრეზიდენტმა მცირე კომენტარიც გააკეთა, აღნიშნა, რომ ის საქართველოში ოთხჯერ არის ნამყოფი და თქვა, რომ ახლა დიდი ყურადღებით ადევნებს მოვლენებს თვალს, თუ როგორ მოძრაობს და რა პროცესი მიმდინარეობს საქართველოს ევროატლანტიკური ინტეგრაციის გზაზე. სიხარულით მოგესალმებით ამ როგორც თქვენ ბრძანეთ ძალიან მძიმე პერიოდში. Თან ევროპასთან მეტად ინტენსიურ პროცესს აწარმოებს. საუბარი იმით მინდა დავიწყო, რომ ბოლო 30 წლის განმავლობაში არა მხოლოდ დავამყარეთ, არამედ ინტენსიური გავხადეთ ჩვენი ორმხრივი ურთიერთობა. მომავლისთვისაც არსებობს მრავალი შესაძლებლობა. არ დამავიწყდება ჩემი ბოლო ვიზიტი საქართველოში. ჩამში ალბათ 4-ჯერ ვიქნები ნამყოფი. მინდა აღვნიშნო, რომ ქვეყანაში მიმდინარე მოვლენებს თვალსვადევნებ და გიდასტურებთ ჩემს პატივისცემას. საქართველოს პრემიერ-მინისტრის ირაკლი ღარიბაშვილის ოფიციალური ვიზიტი გერმანიაში, ბერლინში დასრულებულია. ეს ვიზიტი განსაკუთრებულად მნიშვნელოვანი იყო სწორედ ევროპელი ლიდერების განცხადებების ფონზე. გერმანიის კანცლერმა თქვა, რომ გერმანია ერთგული არის თავის დაპირებების და კარს უღებს და სურვილი აქვს, რომ ორგანიზაციაში იხილოს საქართველო, უკრაინა და მოლდოვა, და დღეს ასევე ამგვარი განცხადება ევროკომისიის პრეზიდენტმაც გააკეთა. Madloba, ეს იყო Tamar Nutsubidze და ჩვენი პირდაპირი ჩართვა Berlin-დან, სადაც საქართველოს პრემიერ-მინისტრის ერთდღიანი ვიზიტი უკვე დასრულდა. Sanam საქართველოს პრემიერი Berlin-ში აცხადებს, რომ მაქსიმუმს გააკეთებს საქართველოს ევროინტეგრაციისთვის, დასავლეთის მიმართულებით ისევ კენჭებს ისვრის მართლ პარტიასთან გამიჯნული დეპუტაცია. ამჯერად კელი დეგნანთან ერთად ოთხეულის მუზა ეველინ ფარკასია, მაკეინის ინსტიტუტის აღმასრულებელი დირექტორის ინტერვიუ მორიგი საბაბი გახდა ოცნების ყოფილი დეპუტატებისთვის, რომ ახალი წერილი დაეწერათ. Საქმე ისევ მეორე ფრონტზე ხება. ამჯერად ამ მიმართულებით ამერიკელმა ანალიტიკოსმა ისაუბრა, რომელიც თავის დროზე შეერთებული შტატების თავდაცვის მდივნის ასისტენტიც იყო. ხუნდაძე, სუბარი, ყაველაშვილი, მაჭარაშვილის ხალხის ძალას პრეტენზიები ფარკასის გარდა ზოგადად ამერიკელებთანაც აქვს და 2008 წლის ომის დროს ვაშინგტონის პოლიტიკას იწუნებს. რასაც ღიად ვერ ამბობს ხელისუფლების ოფიციალური წარმომადგენელი კელი დეგნანი, ის მაკეინის ინსტიტუტის ხელმძღვანელის პირით შემოგვითვალეს. ეს არის ახალი წერილის ახალი ლაიტმოტივი. He is going to try to control Georgia. თუკი ის გაიმარჯვებს უკრაინაში, მეორე დილითვე ის მოვა აქ და შეეცდება გააკონტროლოს საქართველო და მოლდოვა. სწორედ ეს ინტერვიუ გახდა ხალხის ძალის მორიგი ახალი წერილის გამოქვეყნების მიზეზი. მოძრაობის წევრები ამჯერადაც საქართველოში მეორე ფრონტის გახსნის რისკებზე საუბრობენ და ამბობენ, რომ ამ კუთხით მაკეინის ინსტიტუტის აღმასრულებელი დირექტორის განცხადებების შემაშფოთებელია. პარლამენტის წევრები ფიქრობენ, რომ ეველინ ფარკასის მოსაზრებები საეჭვოდ ემთხვევა იმ პოზიციებს, რომელიც საქართველოში ომთან მიმართებით ოპოზიციას აქვს. საქართველოს თხოვენ კიდევ უფრო ფართო მასშტაბით ჩაერთოს სანქციებში რუსეთთან მიმართებაში და ის გამოვიდეს წინახაზზე უკრაინასთან ერთად. ისინი შესაძლო აუცილებელ რისკებზე საუბრობენ, რომ შესაძლოა რუსეთი განახორციელოს შეჭრა საქართველოში, მაგრამ ისინი ამას ასე არქმევენ, რომ ამაში არაფერია. ასეთი მოწოდები ნიშნავს, რომ საქართველო უშუალოდ ჩაერთოს საომარ მოქმედებებში. ატომღაც ქალბატონ ეველინს ავიწყდება, რომ შეერთებულმა შტატებმა სრული სანქციები არ ამოქმედა რუსეთის საწინააღმდეგოდ. რატომ არის მაშინ საქართველოზე ასეთი ზეწოლა, როდესაც ამერიკის სანქციები ნამდვილად იმოქმედებს რუსეთის ეკონომიკაზე და საქართველოს სანქციები რუსეთის ეკონომიკაზე ვერ იმოქმედებს? ქალბატონი ეველინის პასუხი ჟურნალისტის კითხვაზე არის ის, რომ მერე რა თუ რუსეთი შემოიჭრება საქართველოში, თურმე მერე რა თუ აქ დაიხოცება ხალხი, თავარია რომ ეს აწყობს ქალბატონი ეველინის სახით ამერიკის პოლიტიკას და ეს არის ჩვენთვის აბსოლუტურად დაუშვებელი.
უსაფრთხოებასთან დაკავშირებულ რისკებზე საუბრობენ მართველ გუნდში. პარლამენტის თავმჯდომარე ამბობს, რომ ქვეყანამ, რომლის ნაწილიც ოკუპირებულია, სახიფათო პერიოდი გააზრებულად უნდა გაიაროს. ის, რომ უსაფრთხოების გარემო არის განსაკუთრებით სავსე რისკებით, სწორედ ამას არ საუბრობ ჩვენ, უკვე რამდენიმე თვე არის და ხედავთ პირიქით ჩვენი ოპონენტების მხრიდან ამ საკითხის გაუბრალებას, ზოგადად ქვეყანა, რომლის ნაწილიც ოკუპირებული არის, ის თავისთავად მაღალი რისკის ქვეშ არის, სწორედ ამიტომაც საქართველოს ხელისუფლება ცდილობს, რომ აი ამ ძალიან სახიფათო პერიოდში გავიაროთ ეს პერიოდი დაფიქრებულად. ხალხის ძალის პოზიციები კვლავ ანტიდასავლური რიტორიკის გაგრძელებაა ოპოზიციისთვის. ხელისუფლების ოპონენტები ამბობენ, რომ ის, რაზეც მოძრაობის წევრები საუბრობენ, უსაფუძვლო და არგუმენტს მოკლებულია. მათ ზუსტად იციან, რომ ეს ქვეყნის იმიჯს ანგრევს, ეს ქვეყნის სუვერენიტეტს ანგრევს და სწორედ ამიტომ აკეთებენ ამ განცხადებებს და რა თქმა უნდა ისინი გააზრებულად მოქმედებენ საქართველოს საწინააღმდეგოდ. ათასნაირი არსებობს ადამიანი დასავლეთში, ყველას რაღაც ოპოზიცია შეიძლება ჰქონდეს, მაგრამ თავი იმიტომ გვაქვს მხრებზე, რაც არის სასარგებლო საქართველოსთვის, ის გავაკეთოთ. ეს არის ჭიქაში ქარიშხვალის სისულელე, აბსურდი. ვიღაცა რაღაც სიტყვის ეს არნიშნავს, რომ ჩვენ მთავარ პარტნიორს საქართველოში უნდა სისხლის ყრა, თუნდაც იმის ხარჯზე, რომ რუსეთმა ამ ის სამთლო ცოტა უფრო მალე წააგოს. ოპოზიციისგან განსხვავებით შემაშფოთებლად აღიქვამენ მაკეინის ინსტიტუტის აღმასრულებელი დირექტორის განცხადებას მართველ პარტიაში. ქართულ ოცნებაში დღეს კიდევ ერთხელ განმარტეს, რომ საქართველოში მეორე ფრონტი არ იქნება. საქართველოს რა დაემატება ამ შემთხვევაში? ამაზე ეს ხალხი არ ფიქრობს. ქართულ ოპოზიციურ ძალები რომ არ ფიქრობენ ამაზე და უდასტურებენ ამ ყველაფერს და ამას არ აკრიტიკებენ, არ ემიჯნებიან, ეს არის განსაკუთრებით შემაშფოთებელი. როდესაც პირდაპირ მერე რა თუ ჩაერთვება საქართველოს და რუსეთისგან მიიღებს დარტყმას და სამომარ მოქმედებებს, მერე და რას ნიშნავს? არც ერთ შემთხვევაში საქართველო ომში არ ჩაერთვება, რაც უნდა მსგავსი მოწოდებები იყოს და ჩვენ უზრუნველყოფთ მშვიდობას ამ ქვეყანაში. ხალხის ძალის წევრები ამბობენ, რომ მსგავსი მოწოდებები, როდესაც საქართველოს ომისკენ საჯაროდ უბიძგებენ, სახიფათოა და ის პასუხის გაცემას საჭიროებს. ეს არის საქართველოს უსაფრთხოების საკითხი, საქართველოს დამოუკიდებლობის საკითხი. მოგვეცით საშუალება ჩვენო ძვირფასო პარტნიორებო, რომ ჩვენ თვითონ გადავწყვიტოთ. ეს ირიბი მოთხოვნები, ეს ასე ვთქვათ, თან იზახია, რომ ხარს უჭერთ და გვერდში უდგანან უკრაინის ხელისუფლებას და არც ერთი მათგანი არ გაემიჯნა მაღალი თანამდებობის პირებს, რომლებიც პირდაპირ მოუწოდებდა საქართველოს ომში ჩართვას. სამშვიდობო პოლიტიკა დღეს არის საქართველოსთვის ერთადერთი გზა, რომელმაც შეიძლება ჩვენ მიგვიყვანოს საბოლოოდ საქართველოს ტერიტორიული მთლიანობის აღდგენამდე, არამხოლოდ იმიტომ, რომ ომი საქართველოსთვის დამღუპველია, არამედ იმიტომაც, რომ ჩვენ გვაქვს გაცხადებული ჩვენი სამშვიდობო პოლიტიკა, რომ საქართველოს ტერიტორიული მთლიანობის აღდგენა უნდა მოხდეს მხოლოდ და მხოლოდ ოკუპირებულ ტერიტორიებზე მცხოვრებ ჩვენს თანამოქალაქეებთან მშვიდობიანი თანაცხოვრების მიღწევით. ეს არ არის პირველი წერილი, სადაც ხალხის ძალის წევრები მეორე ფრონტის გახსნასთან დაკავშირებულ რისკებზე საუბრობენ. მოძრაობის წევრები ამ მიმართულებით საუბარს სამომავლოდაც გეკმავენ. ახლა კი წლის მთავარი მოვლენა რუსთავი ორზე ეთერს კიდევ ერთი მთავარი სახე უბრუნდება. ნინო შუბლაძე 8 წლიანი ტაიმაუტის შემდეგ კვლავ არხის მთავარ პოლიტიკურ თოქ-შოუს წაიყვანს. გაწონასწორებული გამოცდილი ობიექტური ქართული ტელევიზიის გამორჩეული წამყვანი მწვავე კითხვებით, რომელსაც დღეიდან ყოველ ოთხშაბათს გადავცემ ესტაფეთას. მაშასე ღამის კურიერი ნინო შუბლაძესთან ერთად მიხარია, რომ პირველად მრავალი წლის შემდეგ ჩვენ კვლავ ერთად ვართ რუსთავი ორის პირდაპირ ეთერში და მიხარია, რომ მას ახლა ეკრანზე ვხედავ. ნინო, ვიხსენებ ძველ დროს. გამარჯობა. საღამო მშვიდობისა, მივესალმები მაყურებელს პირველ რიგში და ძალიან დიდი მადლობა ნათი ასეთი წარდგენისთვის. მრავალწლიანი პაუზის შემდეგ ეთერში დაბრუნებას, რომ ღელვა ახლავს, ეს შენც კარგად იცი, ასე რომ რა თქმა უნდა ვღელავ ცოტას მეც, ამიტომ გადავალ პირდაპირ საქმეზე და მაყურებელს ვეტყვი, რომ ღამის კურიერი დღეიდან ყოველ ოთხშაბათს გავა ეთერში და ჩემი სტუდია იქნება სივრცე განსხვავებული მოსაზრებებისთვის, ადგილი სადაც მოვუსმენთ პოლიტიკოსებს, მიუხედავად იმისა, ვეთანხმებით თუ არ ვეთანხმებით და ვუჭერთ თუ არა მათ მხარს. რა თქმა უნდა, შემდეგ რაც დავსვამ აქტუალურ კითხვებს. ღამის კურიერი კურიერის დასრულებისთანავე ზუსტად 10 საათზე დაიწყება და ჩვენ ვეცდებით გავარკვიოთ, როგორ აფასებს ხალხის ძალის, ანუ ოთხეულის ანტიდასავლურ რიტორიკას ხელისუფლება, რა ურთიერთობა გვაქვს პარტნიორებთან და უკრაინასთან, შესაძლებელია თუ არა მხარეებს შორის შეთანხმება ამ პოლარიზებულ გარემოში და დასაკეთებს ქართული ოცნება კანდიდატის სტატუსის მისაღებად. ჩვენს კითხვებს ზუსტად 10 საათიდან ქართული ოცნების თავმჯდომარე ირაკლი ყობახიძე უპასუხებს, ასე რომ დარჩით ჩვენთან ერთად, ჩვენ ძალიან მალე კურიერის დასრულ ლებისთანავე დაუბრუნდებით პირდაპირ ეთერში. ნინო, მადლობა ამერიდან ხშირად შეხვდებით ეთერში, გელოდებით, არინერვიულო დარწმუნდებული ვარ, ეს მართველი პარტიის თავმჯდომარესთან ერთ-ერთი ყველაზე საინტერესო ინტერვიუ იქნება. მადლობა.
Ახლა კი ცნობილი წვლილის გახმაურებული სასამართლო პროცესი. ნეკადო როყაშვილის ახალი 4-საათიანი ჩვენება ყოფილი ქმრის წინააღმდეგ და ნიკოლოზ ბასილაშვილის ასევე 4-საათიანი დუმილი პროცესზე დისტანციური ჩართვით. ჯვარედინი დაკითხვა მოგვიანებით იქნება დღეს კი საქართველოს პირველ ჩოგანს ყოფილი ცოლისგან უმძიმესი ბრალდებების მოსმენა მოუწია. Doroqashvili Basilashvilis წლების მანძილზე სისტემატიურ ფსიქოლოგიურ და ფიზიკურ ძალადობაში ადანაშაულებს. Ხანგრძლივი პროცესი ვიდეო და აუდიო მტკიცებულებების თანხლებით მიმდინარეობდა. Საქმე ძალადობის 5 ეპიზოდზე აღძრული. Სხვა რა ერთ ბრალდებასთან ერთად საქართველოს პირველ ჩოგანს ყოფილი მეუღლე ჩოგნის ჩანთით ჩარტყმაშიც ადანაშაულებს. Neli Doroqashvili sasamartlo darbashi 4 saati amtkitsebda rom tsnobili chogburteli Nikoloz Basilashvili maze tslebis ganmalobashi zaladobda chvenebis paralelurad darbashi achvenes meugletan konfliktis dros Doroqashvilis mier chatserili video da audio masalebi. Ოჯახურ ძალადობაში ბრალდებული ნიკოლოზ ბასილაშვილის ხდომას დისტანციურად უცხოეთიდან ესწრებოდა. Ყოფილი მეუღლის ბრალდებებზე მას დღეს შეფასება არ გაუკეთებია. ნელი დოროყაშვილი კი მის უმკაცრესად დასჯას ითხოვს. Nicolozma unda agos pasuhi chadenu danashaulebebze iseve rogorts nebismier სხვა საზოგადო მოქალაქემ. Საკმაოდ მოცულობითი არის ეს კონკრეტული შემთხვევა და ძალიან მრავალი სახის ძალადობებზეა საუბარი. Რალდება დადასტურების შემთხვევაში ითვალისწინებს სასჯელის ალტერნატივად საზოგადოებისთვის სასარგებლო შრომას და ასევე თავისუფლების აღკვეთას. Რალდების მხარე, ზოგადად პროკურატურა ითხოვს პირის პასუხისგებაში მიცემას მსჯავრდებული სახით, ან მის მიმართ გამამტყუნებელი განაჩენის გამოტანას, ხოლო რაც შეეხება სასჯელი უკვე სასამართლოს პრეროგატივაა. Საპირისპირო პოზიცია აქვს ბრალდებულის ადვოკატებს. Ისინი ამტკიცებენ, რომ ნიკოლოზ ბასილაშვილის მხრიდან ძალადობის დამადასტურებელი ფაქტები არ არსებობს. ნელი დოროყაშვილი კი ყოფილ ქმარზე შურის ძიებას ცდილობს. ბრალდებულ ბასილაშვილს ჯერ არ აქვს გადაწყვეტილი, მისცემს თუ არა სასამართლოს წინაშე ჩვენებას. Ამ შემთხვევაში კი სხდომის დახურვას მოითხოვს არასრულწლოვანი შვილის ინტერესების დაცვის მოტივით. Დაზარალებულის ჩვენებას შეფასება მიეცემა მას შემდეგ, როდესაც ჩვენს დასმულ კითხვებს უპასუხებს დაზარალებული. Და შეიძლება ჩაგნებით სავსე ჩანთის მოქნევის ვიდეო ჩერდეს. Იმ მეთხოვ გიმეორებს. Არც არ ჩანს არც მიქნეული და არც გაქნეული და არც მოქნეული. Თუ ვინმეს გონია, რომ ნიკოლოზ ბასილაშვილს არ აქვს სალაპარაკო ან არ აქვს მტკიცებულებები, ძალიან ცდება. ნიკოლოზ ბასილაშვილი არ საუბრობს საჯაროდ, იმიტომ რომ ამ ყველაფერს ნახავს ბავში. მიუხედავად იმისა, რომ სასამართლომ ქალბატონ ნელი დოროყაშვილს შესთავაზა, რომ ყოფილიყო სხდომა დახურული, ვინაიდან ბავშვისთვის ეს იქნებოდა მძიმე, იმიტომ ყველამ ვიცით, რომ ეს ბავში დადის ოლაში, დადის ეზოში და შესაძლოა რომელიმე ბავშვის მხრიდან მასზე მოხდეს ამ ფაქტების სხვადასხვა ფორმით მიწოდება. ქალბატონმა ნელი დოროყაშვილმა კატეგორიულად მოითხოვა, რომ აღნიშნული სხდომები ყოფილიყო საჯარო. ნელი დოროყაშვილის დაკითხვას ახლა მისი ყოფილი მეუღლე და ადვოკატები აპირებენ. შემდეგი სხდომა 27 სექტემბერს გაიმართება. Ბევრად ხმაურიანი და სკანდალური აღმოჩნდა დღეს სასამართლო პროცესი ქუთაისში, სადაც მეგობრისა და ბიზნეს პარტნიორის მკვლელობაში ბრალდებულს 17 წლით თავისუფლების აღკვეთა მიუსაჯეს. Განაჩენის გამოცხადების შემდეგ მანდატურის მსჯავრდებული სახლობლების სასამართლო დარბაზიდან იძულებით გაყვანა მოუწია. საქმე ხება 2018 წელს ნიკოლოზ ქუმსიშვილის სასტიკ მკვლელობას, რომლის დამწვარი ცხედარიც მხოლოდ 1 წლის შემდეგ იპოვეს კასრში. Ყოლობა ხაშურში მოხდა, თუმცა მდინარე რიონმა ცხედარი ვანში გამორიყა. გამოძიება კვალზე 3 წლის წინ გავიდა, მაგრამ მსჯავრდებული დღემდე ამტკიცებს, რომ ყოლობა არ ჩაუდენია. Თუ სასამართლო არსებობს, თუ მეფე არსებობს, ჩვენ უნდა მოვიყოთ სამართლებრივი განაჩენი. Პირი, რომელიც მოსამართლეთა კოლეგიას გამამართლებელ განაჩენს თხოვს მკვლელობაში მსჯავრდებული ალექსანდრე ტოგონიძეა. Ორი ინსტანციის სასამართლომ ბრალდების ვერსია სრულად გაიზიარა. გამოძიების ინფორმაციით ალექსანდრე ტოგონიძემ 2018 წლის 11 მაისს ღამის პირველ საათზე ხაშურთან ახლოს არა რეგისტრირებული სანადირო თოფით მისი მეგობარი ნიკოლოზ ქუმსიაშვილი მოკლა. დანაშაულის კვალის დაფარვის მიზნით დანაწევრებული ცხედარი ლითონის კასრში მოათავსა და დაწვა. კასრი
მინისტრი მოგვიანებით მდინარეში გადააგდო. ლითონის ჭურჭელში მოთავსებული გვამი მეთევზეებმა შემთხვევიდან ერთი წლის შემდეგ იპოვეს. სასამართლო კოლეგიის გადაწყვეტილებით მსჯავრდებული საკანში 17 წელს გაატარებს. უნდა ისის საქალაქო სასამართლოს 2004 წელი, რომელშიც დანაჩენი ალექსანდრე ტოგოლიძის მიმართ დარჩა სულიერად. Მოსამართლეთა კოლეგიის გადაწყვეტილებას სხდომათა დარბაში ხმაური მოხვა. Ოჯახის წევრები ალექსანდრე ტოგონიძის უდანაშაულობაში დარწმუნებულები არიან და სასამართლოს გადაწყვეტილების გასაჩივრებას გეგმავენ. იგეძოებულები არ ვიცი ეს რა ხდება. როგორ შეიძლება ესეთი არაფრის გამო ფაქტების სად არის არგუმენტები? რითმი მტკიცებენ გამარჯები ეს? მოსამართლის გადაწყვეტილებით უკმაყოფილოა დაცვის მხარეც. ინტერესების დამცველები ამტკიცებენ, რომ საქმეში ერთადერთი მტკიცებულება ტოგონიძის აღიარებით იჩვენება, რომელიც მათი თქმით მსჯავრდებულმა გამოძიებას ფიზიკური ძალადობის შედეგად მისცა. სასამართლო პროცესზე ტოგონიძემ დანაშაული არ აღიარა. დაცვის მხარის ბრალდებებს უპასუხა საქმის პროკურორმა. ბრალდება აცხადებს, რომ მსჯავრდებულის მიმართ პოლიციელის მხრიდან განხორციელებული ძალადობა არც გამოძიების და არც ექსპერტიზის დასკვნით არ დასტურდება. აღიარებით იჩვენება, თუ ის არ დასტურდება სხვა მტკიცებულებებით, შეუძლებელია გამამტყუნებელ განაჩენს საფუძვლად დაედო. პალატამ მტკიცებულებათ არარსებობის პირობებში ამგვარი მძიმე ბრალდების ფონზე ალექსანდრე ტოგონიძეს პირველი ინსტანციის სასამართლოს მიღებული გადაწყვეტილება ძალაში დაუტოვა. სისხლის სამართლის საქმეში არსებობს მტკიცებულებები, ეს არის ფარული საგამოძიებო მოქმედების შედეგად მოპოვებული მასალა, არსებობს საგამოძიებო ექსპერიმენტის შედეგად მოპოვებული მასალა და სხვა მტკიცებულები, რომლებიც ერთობლიობაში მიუთითებდნენ, რომ აღნიშნული დანაშაული სწორედ ალექსანდრე ტოგონიძის მიერ იქნა ჩადენილი. რაც ეხება წამებას და მის მიმართ არ ადამიანურ მოპყრობასთან მიმართებაში განცხადებას, ეს არ შეესაბამება სინამდვილეს, ვინაიდან სისხლის სამართლის საქმეში მსგავსი გარემოება არ არის დადასტურებული. კვლელობა ხაშურთან ახლოს 2018 წლის მაისში მოხდა. გამოძიება დანაშაულის მოტივად ანგარებას ასახელებს. უკრაინის დეოკუპირებულ ქალაქებში დღეს ვოლოდიმირ ზელენსკი ჩავიდა პრეზიდენტი პირობას დებს, რომ რუსული არმიისგან მალე მთელი უკრაინა გათავისუფლდება, მათ შორის ანექსირებული ყირიმიც. ფრონტზე უკრაინის წარმატების ფონზე დასავლეთის სამხედრო დაზვერვა ახალ პროგნოზებს აკეთებს. დასახელებულია ახალი თარიღი. ომი შესაძლოა 2022 წლის ბოლოს დასრულდეს. იმას, რომ მოსკოვს რთულად აქვს საქმე, კიევის ოფიციალური განცხადებებით მოწმობს. დღეს უკრაინის ხელისუფლების წარმომადგენელმა დაადასტურა, რომ ბოლო დღეები რუსეთი აქტიურად ცდილობს სამშვიდობო მოლაპარაკეების განახლებას. მე აქ ადრე ნამყოფი ვარ, ეს რეგიონი ძალიან კარგად ვიცი. ის, რასაც აკვხედავთ, ჩემთვის შოკის მომგვრელი არ არის. რა თქმა უნდა, ნანახი ზოგადად შოკის მომგვრელია, მაგრამ არა ჩემთვის, რადგან ჩვენ ისეთივე სურათები ვნახეთ ბუჩაში. დანგრეული შენობები, მოკლული ხალხი. ეს ჩვენი რეალური ისტორიის ნაწილია. ეს არის თანამედროვე რუსეთის სახე. დიახ, ეს მათ გააკეთეს, მხოლოდ მათ. ვოლოდიმირ ზელენსკი დეოკუპირებულ ქალაქებში ჩადის. ოლენა ზელენსკასკი სტრასბურგი ფეხზე ადგომით ხვდება. უკრაინის პირველი ლედი ევროპის პარლამენტის სესიას დაესწრო, რომელიც მთლიანად უკრაინას და მის მხარდაჭერას მიეძღვნა. ევროკავშირში ამბობენ, რომ მოსკოვის შანტაჟი არ გაჭრის, პუტინის დამარცხება კი გარდაუვალი. ევროპა აღიარებს, რომ კარგად უნდა მოესმინა მათთვის, ვინც ვლადიმერ პუტინს კარგად იცნობს. ამჯერად მესიჯი ამ ქვეყნების, მათ შორის საქართველოს მიმართ პირდაპირია. ევროკავშირი ვერ იქნება სრულყოფილი თქვენს გარეშე. ეს განცხადება დღეს სტრასბურგში გაკეთდა. ევროპარლამენტარებმა უკრაინის პირველი ლედის მიმართ სოლიდარობა და მხარდაჭერა ფეხზე წამოდგომითა და აპლოდისმენტებით გამოხატეს. პლენარულ სესიაზე განხილვის მთავარი თემა უკრაინა და ომის შედეგად გამოწვეული კრიზისები იყო. ჩვენ აქ შევიკრიბეთ სუვერენული უკრაინის წინააღმდეგ რუსეთის აგრესიაზე სასაუბროთ, ასევე სასურსათო და ენერგო კრიზისების განსახილველად. ვისაუბრეთ ფასების ზრდაზე. ვფიქრობ, დღეს პასუხს გავცემთ ამ საკითხებს. პასუხების გაცემა ევროკომისიის პრეზიდენტმა სცადა და ევროპის კონტინენტზე წარმოქმნილი კრიზისების მიუხედავად ყურადღება კვლავ ბლოკის ერთიანობაზე გაამახვილა. ჩვენ ევროპის შინაგანი ძალა გამოვიტანეთ ზედაპირზე და ეს ისაა, რაც თითოეულ ჩვენგანს დაგვჭირდება. მარტივი დრო არ გველის წინ. ბევრი რამ ემუქრება არამხოლოდ უკრაინას,
armet mtel Evropase da mtel Msoplios. Chven amas gamovtsdit. Solidaroba rom Evropas dviri uchdeba am sakitxze Evrokomisiis prezidenti Evroparlamentarebis natsilis kritikis samizne gakhta. Evropeli kanonmdeblebi pikroben rom Evrokavshiris damtartan gamklavobis gegma ar aks. Mit umetes rom or frontze ibtsvis daekhmaros Ukrainas da daekhmaros sakutar tavs. Gazis pasebi gamudmebit itsveba. Chven unda vitsodet ra aris gegma. Radgan pasis tsvleba miutitebs imaze rom Evrokavshiris satanado zlieri ver ag მოჩნდა ამ მიმართულებით ჩვენ სერიოზული ევროპა გვინდა მე მოვიტანე ენერგორესურსების გადასახადის ქვითარი რომლის ჩვენებაც და აქ მოტანა მოქალაქეებმა მთხოვეს ეს ხალხი ღელავს რომ ამ ზამთარს გადასახადს ვერ გადაიხდიან ან საერთოდ ვერ გათბებიან პუტინის შანტაჟს აგრძელებს ეს იწვევს კრიზისს რადგან ჩვენი ეკონომიკური სისტემა არ არის ძლიერი თქვენ როცა სანქციები დააწესეთ დაგვირდით რომ რუსეთი მუხლებზე დაეცემოდა და ევროპელებს არაფერი შეეხებოდათ სანქციებმა ინფლაცია გამოიწვია ჩვენ ვღარიბდებით პუტინი კი მოგებას ნახულობს თქვენ ხართ ჩვენი ოჯახის წევრები მსურს დასავლეთ ბალკანეთში უკრაინაში მოლდოვასა და საქართველოში ხალხმა ამის შესახებ იცოდეს ამ სიტყვებით ურსულა ფონ დერ ლაიანმა მხარდაჭერა კიდევ ერთხელ გამოუცხადა იმ ქვეყნებს რომლებიც ევროკავშირის გზაზე დაახლოებას ცდილობენ ევროკომისიის პრეზიდენტი მიიჩნევს რომ საქართველოს უკრაინის და დასავლეთ ბალკანეთის გარეშე ევროკავშირის სრულყოფილი ვერ იქნება დიდი ბაზი გადაიხადეს ჩვენმა მეგობრებმა უკრაინამ მოლდოვამ საქართველომ და ბელორუსის ოპოზიციამ ჩვენ უნდა მოგვესმინა ეს ხმები ჩვენი კავშირის შიგნით, პოლონეთში, ბალტიისპირეთში და მთელ ცენტრალურ აღმოსავლეთ ევროპაში. წლების განმავლობაში გვეუბნებოდნენ, რომ პუტინი არ გაჩერდება და ასეც მოხდა. მე მინდა ვუთხრა დასავლეთ ბალკანელებს, უკრაინას, მოლდოვას, საქართველოს, მინდა იცოდეთ, თქვენ ჩვენი ოჯახის ნაწილი ხართ. თქვენი მომავალი ჩვენს გაერთიანებაშია. ევროკავშირის სრულყოფილი ვერ იქნება თქვენს გარეშე. ევროპარლამენტის დღევანდელ პლენარულ სესიაზე ევროკომისიის პრეზიდენტმა უკრაინის დასახმარებლად 1 მილიონი ევროს გამოყოფა და კიევში ჩასვლას გაანონსა. Parlamentul თავმჯდომარის ბრძანება მზად არის სახალხო დამცველის შერჩევის პროცედურები მალე ოფიციალურად დაიწყება. Გამოცხადება განაცხადების მიღება ომბუდსმენობის მსურველებისთვის. Შალვა პაპუაშვილთან დღეს ტექნიკურ დეტალებზე პოლიტიკური ჯგუფების მორიგი კონსულტაცია გაიმართა. Მონაწილეობდა ყველა მინუს სტრატეგია აღმაშენებელი, რომელიც შეხვედრებს ფარს უწოდებს და ბოლო წუთებამდე ამოოდელოდა, რომ პროცეს კოლეგები ბოიკოტს გამოუცხადებდნენ. Vins, მიეხმარება cartul ოცნებას 90 ხმის შევსებაში რომ გაატრიოს მისთვის სასურველი კანდიდატი, ის აღარ იქნება ოპოზიცია. Strategia აღმაშენებლის ლიდერი ოპოზიციის კრიტიკას არც დღეს მორიდებია. Გიორგი ვაშაძე უკვე მეორე დღეა ცდილობს კოლეგებს პოზიცია შეაცვლებინოს და ომბუდსმენის საკითხზე პარლამენტის თავმჯდომარესთან კონსულტაციებზე უარი ათქმევინოს. Მე როგორც ვიცი, გუშინდელი შეხვედრის შემდეგ რაც ქონდა ოპოზიციასთან, ამ შეხვედრაზე ყოველ შემთხვევაში ის ჯგუფი ფართო, ასე ვთქვათ, ჯგუფი და აბსოლუტური უმრავლესობა ოპოზიციური პარტიების არანაირ დამატებით შეხვედრებში მონაწილეობას აღარ აპირებს. გიორგი ვაშაძე გავიდა საერთოდ მოსახურების ზონაში და ჭკუა აღარ მოეკითხება პირდაპირ გეუბნებით, იქიდან გამომდინარე, რომ პირად შეურაცხყოფაზეა გადასული, მაგალითად, რაც იკადრა მან დღეს იყო თქუშინაც ბოლო განცხადება ნახა პარლამენტის თავმჯდომარის მისამართით პირადად. ვაშაძის რიტორიკა მართველი გუნდისთვის მიუღებელია. ქართულ ოცნებაში მიაჩნიათ, რომ სტრატეგია აღმაშენებლის სტრატეგია რადიკალიზმის გაღრმავებას ემსახურება. მართველ გუნდში ამბობენ, რომ ოპოზიციური პარტიების თანამონაწილეობით დაწყებულ პროცესზე ვაშაძის განცხადებები ადასტურებს, რომ კონკრეტულ პარტიას ევრორეკომენდაციების შესრულება არ სურს. ვაშაძის პოზიცია არის რადიკალიზაციის გაღრმავების კიდევ ერთი დასტურიც და მცდელობაც. არანაირის ხუთი პარტია, რომელიც ამ რადიკალურ მოძრაობაშია ჩართული, არსებობს ერთი ნაც მოძრაობა, რომელიც შედგება შემდეგ ლელოდა სტრატეგია აღმაშენებლისგან და პარლამენტის გარეთ, ეს არის მოძრაობა, რა ქვია, ლეა კახაძე, დროა და გირჩი, ზურა ჯაფარიძის გირჩი და ეს ხუთი პარტია ანონსებს პირდაპირ შენობებში შეჭრას, არეულობას, რევოლუციურ სცენაზე. ზედმეტად დესტრუქციული სქესი სტრატეგია აღმშენებელი სულად ემიჯნება როგორც ვაწყობ მე რეფორმების ჯგუფს და ქალბატონი ხათუნა როგორც ხელმძღვანელი ამ რეფორმების ჯგუფისა, ხედავ რომ მას სადავები გაექცა ამ პოლიტიკურ ჯგუფში და ვეღარ იღებს პასუხისმგებლობა საკუთარი ჯგუფის წევრებზე, რომლებიც სამწუხაროდ
ამის ყველანაირ ზღვარს არიან გაცდელი მათ შორის ეთიკურობის კუთხით. ვაშაძის მოწოდებისა და სურვილის მიუხედავად კონსულტაციაზე უარი არ უთქვამთ სტრატეგია აღმაშენებლის პარტნიორ პარტიებს. ლელო დღეს შეხვედრას ტექნიკური მიზეზით ვერ დაესწრო, თუმცა განმარტეს, რომ პროცესს არ ეთიშებიან. იგივე პოზიციაზეა ნაციონალური მოძრაობაც. ყოფილმა თანაგუნდელმა მათგან დღეს საპასუხო კრიტიკა მიიღო. თავის პოლიტიკურ საქმიანობას და პოლიტიკურ, ასე ვთქვათ, ინიციატივებს მიხედოს და თუ როგორ ნაბიჯებს გადადგავს, ეს ერთი ოპოზიციის ოპოზიციონერობა აქ ნამდვილად არავის არ ჭირდება. დღეს ყველაზე მთავარი არის ოპოზიციის კონსოლიდირება და ერთად ბრძოლა. არ მინდა, რომ ხელისუფლების მიერ შექმნილმა ლაბირინთმა განიზიდოს კანდიდატები და მათ ჩათვალონ, რომ აზრი არა აქვს მონაწილეობას. აზრი აქვს მონაწილეობას, ის კომისია რაც შეიქმნება, ვერავის ვერ დაბლოკავს. ომბუდსმენის შერჩევის ტექნიკური მხარე პოლიტიკურმა მხარეებმა ერთსაათიან შეხვედრაზე მალევე შეაჯერეს. პარლამენტის თავმჯდომარის ბრძანების ტექსტთან დაკავშირებით ოპოზიციას შენიშვნები არ ჰქონია. მთავარი არის, რომ პროცესი იყოს გამჭვირვალე, ყველა პოლიტიკური ჯგუფს, არასამთავრობო სექტორს ჰქონდეს საშუალება, რომ წარმოადგინო თავის კანდიდატები. ამას ემსახურება ამბძანების შინაარსი. პარლამენტის თავმჯდომარეს დაევალა რეგლამენტში შესული ცვლილებებით, რომ გაწეროს პროცედურები არჩევის პროცესთან დაკავშირებით. მართველ გუნდში განმარტავენ, რომ პროცესი ინკლუზიური იყო, რის საფუძველზეც პოლიტიკურმა ჯგუფებმა სამართლიანი პროცედურები შეათანხმეს. უმრავლესობის ინფორმაციით, შალვა პაპუაშვილის ბრძანება რამდენიმე საათში გამოქვეყნდება. ამის შემდეგ კი კანდიდატების განაცხადების მიღება ოფიციალურად დაიწყება. მიუხედავად, ასე ვთქვათ, გარკვეული ტურბულენტობებისა, პროცესი მაინც წარიმართა იმგვარად, რომ ყველას ჩართულობა, ყველას ინკლუზიურობა იყო უზრუნველყოფილი და შესაბამისად სამართლიანი პროცედურა შეთანხმდა, სამართლიანი პროცედურა, რომლის შედეგადაც ვფიქრობ, ნაკლოვანება არ ექნება წარმართულ პროცედურას, აიმისოდ, რომ შევარჩიოთ საუკეთესო ვარიანტი სახალხო დამცველობისა. პოლიტიკურ ჯგუფებს ომბუდსმენის კანდიდატურის წარდგენა კონკრეტულ ვადაში შეეძლებათ, თუმცა მანამდე შესაბამისი განაცხადების სამუშაო ჯგუფმა უნდა შეაფასოს. ვინ იქნებიან თავად შემფასებელი ჯგუფის წევრები, ეს მომდევნო დღეებში ისევ პარლამენტის თავმჯდომარესთან კონსულტაციებით დაზუსტდება. დღესდღეობით ხდომაზე ქვეყნის მთავარი ფინანსური დოკუმენტი დაინიცირდა. 28 სექტემბერს საფინანსო საბიუჯეტო კომიტეტის შემაჯამებელი ხდომა გამართება. ოქტომბრის დასაწყისში კი გრაფიკის მიხედვით კანონმდებლობის სასესიო ხდომის ფორმატში ბიუჯეტს დაამტკიცებენ. ორნიშნა ეკონომიკური ზრდა, სამინისტროებისთვის გაზრდილი დაფინანსება, საგარეო ვალისა და დეფიციტის შემცირება. ამ ყველაფრით მთავრობის ეკონომიკური გუნდი ამაყობს, თუმცა ოპოზიციას, რა თქმა უნდა, ბიუჯეტის განკარგვის საკუთარი ხედვა აქვს. გრაფიკის მიხედვით განხილვის შეგულა უკვე ხოლიდან დავიწყოთ. ქვეყნის მთავარი ფინანსური დოკუმენტი უკვე საკანონმდებლო ორგანოშია. საკომიტეტო მოსმენებამდე ბიუჯეტმა კორექტირება განიცადა, ამის მიზეზი კი ბოლო 7 თვის განმავლობაში დაფიქსირებული ორნიშნა ეკონომიკური ზრდაა. ბიუჯეტის მთავარ მახასიათებლებზე დღეს ბიუროს ხდომაზე იმშენეს. მაკროეკონომიკურ ნაწილში უნდა ვთქვათ, რომ მნიშვნელოვნად ცირდება დეფიციტი. დღევანდელ დღეს ჩვენ ვმუშაობთ 4.5%-იან დეფიციტით და აღნიშნულ ვარიანტში უკვე კორექტირებული დეფიციტი არის 3.2%. როგორც უმრავლესობის, ალბათ ოპოზიციის მხრიდანაც, რომ პირველ რიგში, რა თქმა უნდა, შევაქოთ საქართველოს მთავრობა, რომელმაც შეძლო, რომ დაგეგმილზე მეტი ეკონომიკური ზრდა გვაქვს, დაგეგმილზე მეტი შემოსავალი გვაქვს ბიუჯეტში და დაგეგმილზე ნაკლები ვალი ექნება სახელმწიფოს. პარლამენტის თავმჯდომარის მოწოდების მიუხედავად საკანონმდებლო ორგანოში წარმოდგენილ ფინანსურ დოკუმენტზე ოპონენტები ხელისუფლების შექებას არ აპირებენ. ბიუჯეტთან დაკავშირებით საპარლამენტო ოპოზიციის წარმომადგენლებს შენიშვნები აქვთ. მინიმუმ 300 მილიონით უნდა დაფინანსდეს აქციზური გადასახადი, უნდა გაუქმდეს ბენზინზე აქციზური გადასახადი და დაახლოებით 800 მილიონი უნდა ერთჯერადი კომპენსაციის სახით მიეცეთ პენსიონერებს. 100-100 ლარი დაუკომპენსირდეთ ფასების ზრდის გამო მიღებული ზიანი. ფასების ზრდით გამოწვეული ბიუჯეტი, ეს ნიშნავს, რომ ბიუჯეტის თანხობრივად იზრდება, ოღონ მისი მსყიდველობით უნარიანობა, მისი წონა კლებულობს. ეს ბიუჯეტი თავისი რეალური მსყიდველობით უნარიანობით გაცილებით ნაკლებია, ვიდრე დაუშვათ 2-3 წლის წინანდელი ბიუჯეტი.
საკომიტეტო მოსმენებზე ბიუჯეტის პარამეტრებს დეპუტატებს გიორგი კაკაურიძე გააცნობს. ფინანსთა მინისტრის პირველი მოადგილის შეფასებით, ხარჯების ზრდასთან ერთად მთავარი პრიორიტეტი საგარეო ბალისა და საბიუჯეტო დეფიციტის შემცირებაა. მათ შორის აუცილებლად გამოსაყოფია ბავშვების დახმარება, ვინაიდან და სწორედ მოწყვლადი ჯგუფები ბავშვები არიან და ამემართულებით ჩვენ საგაზაფხულო სესიაზე განხილვის დროსაც ხომ არა, ჩვენ გადავდგავდით ამ კუთხის ნაბიჯებს 100 და 150 ლარამდე გაიზარდა ბავშვთა დახმარება და შესაბამისად თანხები ამემართულებით გამოიყო. არის თანხები სოფლის მეურნეობის სამინისტროს კუთხით, ეს არის იმ პროგრამების დამატებითი დაფინანსება, რომელიც გვაქვს და მოთხოვნა გაზრდილია კერძო პროდუქტის მხრიდან. ბიუჯეტში ჭარბი თანხების მობილიზების შედეგად შესაძლებელი გახდა სხვადასხვა უცხებებისთვის დაფინანსების გაზრდა. მაგალითად, თავდაცვის სამინისტრო დამატებით 80 მილიონ ლარს მიიღებს. გარემოს დაცვისა და სოფლის მეურნეობის სამინისტროსთვის კიდევ 150 მილიონი ლარია გათვალისწინებული. ჯანდაცვას დაფინანსება 250 მილიონით გაიზრდება, შინაგან საქმეთა სამინისტროს კი 70 მილიონი ლარით. განათლების, მეცნიერებისა და კულტურის სამინისტროსთვის გათვალისწინებულია 43 მილიონი. ინფრასტრუქტურის სამინისტრო 80 მილიონი ლარი. ხარჯვითი ნაწილის გაზრდილია ბიუჯეტის, რომელიც გულისხმობს ისეთი მნიშვნელოვანი აქტუალური საკითხების დაფინანსებას, როგორიც არის ქვეყანაში განათლების საკითხი, მათ შორის სკოლების რეაბილიტაცია, სხვადასხვა ინფრასტრუქტურული პროექტი, ჯანდაცვის მიმართულება, სადაც ასევე მიმართული იქნება გაზრდილი დაფინანსება. ქვეყნის მთავარი ფინანსური დოკუმენტის საკომიტეტო განხილვა ხვალდაიწყება. 28 სექტემბერს საფინანსო კომიტეტი შემაჯამებელ სხდომას გამართავს. გრაფიკის მიხედვით განსაზღვრულია, რომ ბიუჯეტს კანონმდებლები ოქტომბრის დასაწყისში ჩანიშნულ სასესიო კვირაში დაამტკიცებენ. Da, bolos clau regionii de Saomari Makhvedevi, Sakartvelos samezobloshi, Somkhetsa da Azerbaijans choris vitareba ise ukidurasa dadzabuli. Ordgani samkhedro dapirispirebis shedegad daugulta raodenoba gaizarda. Erevani irtsmneba, rom sazgvarze eskalatsiis dros Somkhetis khridan ukve 105 adamiania daugupuli, mat choris 7-biani mokhalakheebi. Bako gardatsulebze atsnobebs aravtseleps, tumtsa azerbaijanuli media akveqnebs tqe daqvanili da daugupuli somekhis samkhedroebis videoebs. Mkharaebi tsetskhlis gakhsnashi ise vert მანეცა დანაშაულებენ. სოფლიო აზერბაიჯანსა და სომხეთს მოლაპარაკების მაგიდასთან დასხდომისგან მოუწოდებს რეგიონში მშვიდობის შენარჩუნების აუცილებლობაზე საუბრობს საქართველოს. Am videoში დაღუპული სომეხი სამხედროები ჩანან, მათ გვერდით კი აზერბაიჯანელმა ჯარისკაცებმა თავიანთი ქვეყნის დროშა აღმართეს. აზერბაიჯანულმა მედიამ იმ სომეხი ჯარისკაცების ვიდეოც გაავრცელა, რომლებიც მათი მტკიცებით ტყვედ ჩავარდნენ. სამხედრო ტყვეებზე ოფიციალურად არც ერთ მხარეს არ უსაუბრია, თუმცა დღის ბოლოს ცნობილი გახდა, რომ ბაქო მზად არის ერევანს 100 სომეხი ჯარისკაცის ცხედარი გადასცეს. დაღუპულები აზერბაიჯანულ მხარესაც ყავს. სომხეთში კი ამბობენ, რომ სამხედროების გარდა დრონებით დაბომბვას მშვიდობიანი მოქალაქეებიც შეეწირნენ. ეს მსხვერპლი, მათ შორის მშვიდობიანი მოქალაქეები. ჩვენ განვიცადეთ სამხედრო ტექნიკის მნიშვნელოვანი დანაკარგი. სომხეთმა სამხედრო ტექნიკის მნიშვნელოვანი დანაკარგი რომ განიცადა, ამას აზერბაიჯანული მხარის მიერ გავრცელებული ვიდეოებიც ადასტურებს. ერთადერთი საკითხი, რაზეც მხარეები ურთიერთ გამომრიცხავ განცხადებებს აკეთებენ, არის ის, თუ რომელმა მხარემ დაარღვია ცეცხლის შეწყვეტის შეთანხმება. კონფლიქტში ისევ დისტანციურად ერევა კრემლი. რუსეთის საგარეო საქმეთა სამინისტროს ინფორმაციით, მოსკოვი მჭიდრო კავშირშია ბაქოსთან და ერევანთან და სომხეთ-აზერბაიჯანის საზღვარზე არსებული სიტუაციის უსწრაფესი სტაბილიზაციის ისთვის აუცილებელ ზომებს იღებს. კოლექტიური უსაფრთხოების ხელშეკრულების ორგანიზაცია სომხეთში მისიას აგზავნის. ამერიკის შეერთებული შტატები კი მხარეებს მოლაპარაკებისკენ მოუწოდებს. ფიქრობ, კიდევ ერთხელ უნდა განვაცხადოთ, რომ კონფლიქტის სამხედრო გადაწყვეტა არ შეიძლება. ჩვენ მოუწოდებთ მხარეებს თავი შეიკავონ შემდგომი სამხედრო მოქმედებებისგან. კრიზისის მოგვარებაზე პასუხისმგებლობას თურქეთის სომხეთს აკისრებს. საგარეო საქმეთა მინისტრი ამბობს, რომ ერევანმა უნდა გადადგას ნაბიჯები და ბაქოსთან ითანამშრომლოს. თუ ჩვენ გვინდა აქ გრძელვადიანი მშვიდობა და სტაბილურობა, სომხეთმა უარი უნდა თქვას პროვოკაციებზე და გადადგას გულწრფელი ნაბიჯები თანამშრომლობისა და მშვიდობისკენ, ჩვენთვისაც და აზერბაიჯანისთვისაც. რეგიონის მშვიდობისთვის, რომ კონფლიქტის დიპლომატიურად მოგვარება აუცილებელია, ამაზე საქართველოს პრემიერ-მინისტრმა გერმანიაში გამართული პრესკონფერენციის დროს ჟურნალისტის მიერ დასმული კითხვის პასუხად ისაუბრა. ირაკლი ღარიბაშვილს ეთანხმება და კონფლიქტის მალე დასრულების იმედი აქვს გერმანიის კანცლერსაც. ოლაფ შოლცი ამბობს, რომ ევროკავშირი საქართველოსთან ერთად მუშაობს, რომ სომხეთსა და აზერბაიჯანს შორის ურთიერთობა მშვიდობიანად გაგრძელდეს. სომხეთი და აზერბაიჯანი ორივე ჩვენი მეგობარი სახელმწიფოა.
დარაცხდება ამ ქვეყნებში, რა თქმა უნდა, არის მეუღებელი ჩვენთვის და ძალიან დიდი მწუხარი შეშფოთებით ვაგვირდებით ამ ნონებს. Mi-a spus mi-a gătit catrom, ჩვენ შარშან წარმატებული მედიაცია ჰქონდა ორ მეგობარ სახელმწიფოს შორის, როცა პირადად ჩემი ჩართულობით ჩვენ 15 ასე ვთქვათ ტყვეს სამხედროს გათავისუფლება შევძერით აზერბაიჯანის მიერ და სომხეთმა სანაცვლოდ გადასცა ძალიან მნიშვნელოვანი რუკები, რომელიც ეხებოდა ასე ვთქვათ მნიშვნელოვან ტერიტორიებს, დანაღმულ ტერიტორიებს. Mi მინდა ვთქვა, რომ ზოგადად ყველა ის ქმედება, რომელიც უთხრობის გარემოს შეცვლის გაუარესებს, უნდა იყოს ჩვენი საერთო წუხილის საბაბი და მიზეზი. ამიტომ მე იმედი მაქვს, რომ კიდევ ერთხელ მინდა გამოთქვა ჩვენი იმედი, რომ მხარეები მალე დაუბრუნდებიან დიალოგის გზას, მაგიდასთან დასხდებიან და ეს კონფლიქტი მარე ამოიწურება. Am conflicts azri არ აქვს, მხოლოდ ადამიანები ეწირებიან კონფლიქტი მშვიდობით უნდა გადაწყდეს ორ ქვეყანას შორის. Ჩვენ გვაქვს სამი სიმედი, თუმცა ახალი იმედები, რომლებიც ჰქონდა საფრთხეშია. ევროკავშირიც და ჩვენი ქვეყანაც და ასევე სხვა ქვეყნებიც, მათ შორის საქართველოც მუშაობენ იმაზე, რომ ჩვენ მშვიდობიანი განვითარება ამ ქვეყნებს შორის შესაძლებელი გავხადოთ. Დასხდებიან თუ არა მოლაპარაკების მაგიდასთან მხარეები, ამაზე განცხადებები ბაქოს და ერევანს არ გაუკეთებია. Სომხეთსა და აზერბაიჯანს შორის ვითარებას სამშაბათს დაიწაბა. ერევანში თქვეს, რომ აზერბაიჯანის საზღვართან მდებარე რამდენიმე ქალაქი, მათ შორის ჯერმუკი, გორისი და კაპანი დაბომბეს და მათ ამ პროვოკაციას მხოლოდ უპასუხეს. თავად ბაქოში კი განაცხადეს, რომ პროვოკაცია სომხეთის შეიარაღებულმა ძალებმა მოაწყო, რომლის დროსაც ტერიტორიის ნაწილი დანაღმა და აზერბაიჯანის სამხედრო პოზიციებს ცეცხლი გაუხსნა. Asta cu drăgândele de 14 septembrie de curieri 9 საათზე, მე დღეს ამის ვასრულებ მუშაობას, რამდენიმე წუთში კი თქვენგელი დღამის კურიერი ნინო შუბლაძესთან ერთად, ეს არის მისი პირველი ეთერი 8 წლიანი პაუზის შემდეგ, მას წარმატებას უსურვებ, თავად კი ხვალამდე გემშვიდობით ნახვამდის.